Bela camovdi vart ჩვენ მიწის ზრის შოკიდან მე იმედი მაქვს რომ ყველანი მშვიდად და უსაფრთხოდ ხართ. ახლა მოგაცნით ბოლო ინფორმაციას რაც ვრცელდება მედიაში. ბოლო ინფორმაცია კი ასეთია, ის მონიტორინგის ცენტრის მიერ გავრცელებული ინფორმაციით მიწის ზრის სიმძლავრე იყო 6.2 მაგნიტუდა, ბიძგები დაფიქსირდა 22 საათსა და 25 წუთზე, ეპიცენტრი სოფელი სამება დმანისი. სეისმო მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენლები აცხადებენ რომ ზაფხულში დაფიქსირებულ მიწის ზრებთან შედარებით დღევანდელი ბიძგები შედარებით ძლიერ მიწის ზრებს განეკუთვნება და შესაბამისად განმეორებითი, მაგრამ სუსტი ბიძგები ისე მოსალოდნელია. Აშკარად იგრძნო მოქალაქეებმა განსაკუთრებულად, იმიტომ რომ ისეთი გამოხმაურება, რომელიც სოციალურ ქსელში იყო, მე პირადად არ მახსოვს ბოლო პერიოდში. ჩვენც ეს ყველაფერი გადავიტანეთ, მაგრამ ახლა რა თქმა უნდა სანერვიულო არაფერია, ყველანი მშვიდად ვართ. სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა დმანისის მუნიციპალიტეტის მერის განცხადება, კობა ამურადაშვილი ამბობს, რომ ჯერჯერობით არსა და არაფერი არ არის მნიშვნელოვანი დაფიქსირებული ნგრევის თვალსაზრისით. ყოველ შემთხვევაში მას ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვს. მუნიციპალიტეტში არის სიმშვიდე, თუმცა როგორც კი გაჩნდება ახალი ცნობა, რა თქმა უნდა ამას მოგაცვით პირდაპირ, შესაძლოა ჩვენ ვცდილობთ რომ დაუკავშირდეთ ადგილზე ოფიციოს წარმომადგენლებს, ქვემო ქართლის გუბერნატორთან ვცდილობთ დაკავშირებას და როგორც კი გვექნება შესაძლებლობა, რა თქმა უნდა ამ ინფორმაციას მოგაცვით პირდაპირ ეთერში, გავესაუბრებით. მათ ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე რაიმე ნერვიულობის საფუძველი ჩვენ არ გვაქვს, იმიტომ რომ ნგრევის შესახებ ცნობები არ არის. ჯერჯერობით არანაირი მსგავსი ცნობა არ გავრცელებულა, მიუხედავად იმისა რომ საკმაოდ მაღალი იყო 6.2 ბალი მაგნიტუდა. ხო, უფრო ინერვიულეთ ეს იყო, მაგრამ ახლა ყველაფერი კარგად არის.